ოთხი სამაგიდო კითხვა ახალი თამაშს არ ვიცი. თამაშია ახლა გამოიჭერე ფიჯები. ხოდა ბიჭები დაიშალენ, ხოდა მე ვთამაშე ხა მარტო. ხოდა ანუ გამეჭერეთ ახი და ლაიქეთ და თხოვ ამ კადამი ანუ ორი გამოიჭერე ხავს და თხოვ ამი ლაიქეთ გამომიწერეთ და ამიტომ ვერი გამომწერეთ. შეიძლება რა. ჩემი გობრი თხოვ. ხოდა ვიწყებთ ახლა ვიდეო და აი თამაშს და დაგებრუნდები. დაგებრუნდით მეგობრებო. ხოდა მივიwart. ამონკლენ მეგობრებო. რატო? სოფიში არ ლატო შელონეტა. თუ მიწერო ანუ ისე ბერიშო. შაკარი აუ სამომატკა ნაბიჭვარი ობოდიში მეგობრებო ნიშნ ხასვეს ეს მეგობრებო ეს აუცეთ საფასიონ რატო შეიძლება აუ დაწო მინდა да ау амиси ау что там гам ისო თუ მეგობრებო ბიჭო აღარ მომკლა გაფენკლა ნა შემაგროთ აუ მომკლენ რა ხოდა მაგრამ რა თქო შეცვლა ეს არა ეს მინდა მინდა ის ასაუზე მაგრამ თუმცა რა ხო ე სატარი სატარი სატარიო ე მე ვხედავდი ვაშა ნუ ბაბა ბლატო სამასრიოლუშენ არა გაგდა არაფერი არა გაგდა ვაშა არი აუ ე სორი ბიჭო აუ
ათი მეგობრებო. სწორედ არის რა ყოველი დღე. Ну, хочу я тоже, хочу я тоже, я же, может, скину.